მოგესალმებით, მე ვარ ქეთინო მერებაშვილი, გეოგრაფი და დღეს გაკვეთით ჩავატარებ მეცხრე კლასელებისათვის საქართველოს გეოგრაფიაში. მეგობრებო, ჩვენ წინა გაკვეთილზე კიდევ ერთი რეგიონი განვიხილეთ, საქართველოსი, აღმოსავლეთ საქართველოში მდებარე შიდა ქართლის რეგიონი. როგორც გახსოვთ, გაკვეთილის დაწყების წინ მე შევეცადე შეგეფასებინა თქვენ ფაქტობრივი ცოდნა წინა ნასწავლი რეგიონების შესახებ, როგორც იყო კახეთი, მცხეთა-მთიანეთი, ქვემო ქართლი. თქვენ ქონდათ დრო კითხვებზე გეპასუხოთ და შემდეგ შესაბამისად სწორი პასუხებიც გამოჩნდა ეკრანზე. შემდეგ თხოვეთ გაკვეთილის ბოლოს, რომ შეგესრულებინათ ძალიან მარტივი დავალება, როგორც ქვემო ქართლის შესწავლისას გაჩვენეთ, საპრეზენტაციო ფორმაში გადაგეგზავნა თქვენი მასწავლებლებისათვის შიდა ქართლის რეგიონის პრობლემები და განვითარების პერსპექტივები. იმედია, თქვენ მოახერხეთ და მასწავლებლებს გადაუგზავნეთ ეს დავალება და იმ შეძლეთ კიდევ ამ საკითხების შესახებ. დღეს როგორც წესი და როგორც შეგვიდით, ვისაუბრეთ სამცხე-ჯავახეთზე და ეს რეგიონი მდებარეობს საქართველოს სამხრეთ ნაწილში. მოდი მივადევნოთ ახლა თვალი რეგიონი, რომელიც მდებარეობს საქართველოს სამხრეთში, როგორც გითხარით, მისი საზღვარი, სამხრეთის საზღვარი, ემთხვევა საქართველოს სახელმწიფო საზღვარს და აი ასეთი თანამიმდევრობით უნდა დავალაგოთ. საქართველოს სახელმწიფო საზღვარს მიუყვება საზღვარი თურქეთთან და მონაკვეთზე, რომელსაც მე განიშნებთ, მდინარე ფოცხოვი იკვეთება საზღვრის ხაზით. მდინარე ფოცხოვი. შემდეგ საზღვარი მოუყვება ერუშეთის მთიანეთს თურქეთთან, როგორც ვამბობ. შემდეგ მდინარე მტკვარი შემოდის საქართველოს ფარგლებში, ხოზაფინის ტბა, რომელიც სასაზღვრო ტბა არის, თურქეთის ეკუთვნის ნაწილიდან ნაწილი საქართველოს. საზღვარი მიუყვება ნიალის ყურის ქედს და შემდეგ ჯავახეთ-სომხეთის მთიანეთს, უკვე საზღვარი სომხეთთან გვაქვს. ესე იგი, საზღვარი ამ რეგიონისა გადის თურქეთის რესპუბლიკასთან და ჩვენს მოსაზღვრე ამიერკავკასიის რესპუბლიკასთან, სომხეთთან. რაც შეეხება დანარჩენი რეგიონები, საქართველოს დანარჩენი რეგიონები სამცხე-ჯავახეთის მიმართ, ასე არიან განლაგებული. დასავლეთით სამცხე-ჯავახეთს ესაზღვრება აჭარა და საზღვარი გადის არსიანის ქედზე. აჭარა იმერეთის ქედსა და თრიალეთის ქედზე გადის სამცხე-ჯავახეთის ჩრდილო-დასავლეთი და ჩრდილოეთის საზღვარი. შესაბამისად გვესაზღვრება გურია, ესაზღვრება იმერეთი და შიდა ქართლი. ხოლო რაც შეეხება საზღვარი, აღმოსავლეთის საზღვარი, ეს გახლავთ სამსარისა და ჯავახეთის ქედებზე გამავალი ქვემო ქართლთან. ესე იგი, რეგიონი სამცხე-ჯავახეთი, ცენტრით ახალციხე. რეგიონი, როგორც ნახეთ, საკმაოდ რთული რელიეფით არის წარმოდგენილი, ჯერ მარტო ის ქედები, რა ქედებიც ახლა მე ჩამოგითვალეთ. გარდა ამისა, ამ რეგიონში რელიეფის ფორმებში ჭარბობს ვულკანური ტიპის რელიეფის ფორმები. განსაკუთრებით ვახსენოთ სამსარისა და ჯავახეთის ქედები პირველ რიგში და მათი მწვერვალები არის დიახ ვულკანური კონუსები. მაღალი მწვერვალი ამ რეგიონში მცირე სამცხრეთი ვულკანური მთიანეთის გახლავთ დიდი აბული. შესაბამისად, დიდი აბული, პატარა აბული, სამსარი და თავკვეთილა ცნობილი ეს მწვერვალები ყველანი ჩამქრალი ვულკანები არიან. ხოლო რაც შეეხება სამსარისა და ჯავახეთის ქედებზე მწვერვალები არიან ჩამქრალი ვულკანები. აქედან ცნობილია დიდი აბული, პატარა აბული, სამსარი და თავკვეთილა. მაღალი მწვერვალი, როგორც გითხარით, სამხრეთი ვულკანური მთიანეთის გახლავთ დიდი აბული. რეგიონში, როდესაც საზღვრებზე საუბრობდი, მე ორი მდინარე ვახსენეს, იყო ფოცხოვი და მტკვარი. ორივე მდინარე სათავეს იღებს თურქეთის ტერიტორიაზე და ამ მდინარეებს ჩვენ ტრანსსასაზღვრო მდინარეების სახელით მოიხსენიებთ. საინტერესოა მდინარე ფოცხოვი, რომელიც იერთებს დასავლეთ საქართველოს იმ ერთადერთ მდინარეს, ქვაბლიანს, რომელიც არის კასპიის ზღვის აუზის მდინარე. შემდეგ ფოცხოვზე მდებარეობს რეგიონის ცენტრი ახალციხე და შემდეგ მდინარე ფოცხოვი ქვაბლიანთან ერთად უერთდება მდინარე მტკვარს. მდინარე მტკვარი, საქართველოს დედამდინარე, როგორც გითხარით, იწყება თურქეთის ტერიტორიაზე ისტორიული კოლა არტაანის მონაკვეთზე და შემდეგ ის გადმოკვეთს საქართველოს საზღვარს და მოედინება სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე. ცოტა ხანი მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო. აი ამ, როდესაც საუბრობდი ფოცხოვსა და
მტკვარზე მე მინდა გაგახსენოთ, რომ ეს ორივე მდინარე სათავეს იღებს საქართველოს ძირძველი ისტორიული კუთხიდან, ტაო-კლარჯეთიდან, რომელიც დღეს სამწუხაროდ თურქეთის ტერიტორიაზე აღმოჩნდა და საზღვრებს გარეთ დარჩენილი სამშობლოს ერთი მნიშვნელოვანი მონაკვეთი გახლავთ. Შემდეგ გავაგრძელოთ, რომ მდინარე მტკვარს ამავე რეგიონში უერთდება მეორე დიდი მდინარე, როგორიც გახლავთ, მდინარე ფარავანი და მდინარე ფარავანს ხშირად ჯავახეთის მტკვარსაც ეძახიან. ფარავანი, რომელიც გამოედინება ფარავანის ტბიდან, შემდეგ გამოივლის საღამოს ტბას და შემდეგ ასე აგრძელებს სულას, ვიდრე ის შეუერთდება მდინარე მტკვარს. მნიშვნელოვანი მდინარებიდან ვახსენოთ გუჯარეთის წყალი, ბორჯომულა, მდინარე ურაველი და ასე შემდეგ. მე გესაუბრებოდი წეღან ფარავანზე და მის სათავეზე ფარავანის ტბაზე. მოდი კიდევ ერთხელ შეგიძლიათ თქვენ, როდესაც ჩვენ გავკვეთილებს ვატარებთ ჩემი თხოვნით, თქვენ გაქვთ მაგიდაზე საქართველოს ატლასი და კიდევ ერთხელ ჩახედეთ სამცხე-ჯავახეთის მაგ რუკას და ნახეთ, რომ ყველაზე მეტი ტბა საქართველოს მთელი ტერიტორიიდან თავმოყრილია სწორედ სამცხე-ჯავახეთში. სამცხე-ჯავახეთში და ამ ტბებიდან ფართობით დიდი ფარავანია, ასე ისწავლეთ უკვე. წყლის მოცულობით დიდი გახლავთ ტაბაწყური და შემსაბამისად საღამოს ტბა, ხანჩალი, მადათა, ფახოზაფინი და უამრავი კიდე პატარ-პატარა ტბები, რომელიც აქ არის თავმოყრილი. თქვენ ეკრანზე ნახავთ ამ ტბებს და დააკვირდებით, რომ აქედან ერთ-ერთი საინტერესო ტბა გახლავთ ტბა ხანჩალი, რომელიც არ არის ღრმა, სადღაც 80 სანტიმეტრია მისი სიღრმე და უამრავი კუნძულით არის წარმოდგენილი, კუნძულებია უამრავი უბრალოდ. რატომ ვახსენე მაინც და მაინც ტბა ხანჩალი? იმიტომ რომ აი აქ ტბის წყალი არის თბილი და ხშირად გამოსაზამთრებელი. ტრებლად აი ამ ტბას უამრავი ფრინველი სტუმრობს სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე. შესაბამისად ამ რეგიონში უამრავი დაცული ტერიტორიაა გამოყოფილი. მნიშვნელოვანია თქვენთვის უკვე ცნობილი ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკი, რომელიც მარტო სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე კი არა, იმერეთის ტერიტორიასა და შიდა ქართლის ტერიტორიასაც მოიცავს. ბორჯომის ნაკრძალი, ცია ტაბაწყურის აღკვეთილი, ნეძვისა და თეთრობის აღკვეთილები, მადათაფას და ხანჩალის აღკვეთილები, ჯავახეთის ეროვნული პარკი და აი ამ დაცულ ტერიტორიებზეა მოქცეული სამცხე-ჯავახეთის მთელი ბუნებრის, რო იტყვიან, მშვენიერება და საოცრებანი, რომლის მოსანახულებლადაც ნებისმიერი თქვენთაგანისათვის საინტერესო ვიზიტი გამოვა. თუ თქვენ მოინახულებთ ამ რეგიონს, როდესაც საუბრობთ ბუნებრივ რესურსებზე და ვახსენეთ შიგაწყლები, როდესაც ტბებზე ვისაუბრეთ, აქვე მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო იმაზე, რომ ამ რეგიონში, როგორც გითხარით, უმეტესი ტერიტორიები ვულკანური წარმოშობისაა და მოსანახულებლად არა მარტო ტბებს უნდა ესტუმროთ და თქვათ მდინარეთა ხეობები მოინახულოთ, უნდა ნახოთ სწორედ ეს ვულკანური კონუსები, რომელიც ასე შთამბიჭდავია და განსაკუთრებით ტბა ტაბაწყური, რომელიც ვულკანი თავკეთილას ძირას მდებარეობს. ტბა ტაბაწყურში, ნახევარ კუნძულზე მდებარეობს ამავე სახელწოდების სოფელი ტაბაწყური. მოდი მივაქციოთ ყურადღება, ვინს ახლობენ და რომელი მუნიციპალიტეტებია. თქვენ ეკრანზე გამოგიჩნდებათ ახლა მუნიციპალიტეტები და კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ რუკაზეც, ნახავთ ამ ყველაფერს. ეს არის პირველ რიგში ადიგენი, შემდეგ არის ახალციხე და ასპინძა, რომელიც ისტორიული გეოგრაფიული პროვინცია მესხეთს წარმოადგენს. ასპინძის აღმოსავლეთი ახალქალაქი და ნინოწმინდა ისტორიული ჯავახეთია, ხოლო ბორჯომი ისტორიული თორის სახელით არის ცნობილი. ესე იგი, მესხებით ცხოვრობენ, ჯავახებით ცხოვრობენ, ბუნებრივია, და ეს რეგიონი კიდევ საინტერესო იმით არის, რომ მასზე, ამ რეგიონის მოსახლეობის რაოდენობაზე და ეროვნულ შემადგენლობაზე ისტორიულ წარსულს დიდი როლი უთამაშია. მე შეგახსენებთ, რომ ამ რეგიონში მე-19 საუკუნის დასაწყისში ჩამოუსახლებიათ თურქეთის ტერიტორიიდან სომხები, რომელიც დღეს სახლობენ ჯავახეთში, ახალქალაქსა და ნინოწმინდაში და ჩვენ ვიცით ციფრობრივი მონაცემი, რომ ჯავახეთში მხოლოდ 3%-ია ქართველების ხვედრითი წილი. დანარჩენი სახლობენ ქართველების გარდა რუსები, ოსები და ასე შემდეგ. როგორც გითხარით, მესხეთი არის ადიგენი, ახალციხე და ასპინძის ნაწილი, ხოლო ასპინძის აღმოსავლეთი, ნინოწმინდა და ახალქალაქი კი არის ისტორიული ჯავახეთი. რა საქმიანობას ეწევა ეს ხალხი, არის საინტერესო. სასარგებლო წიაღისეულით მაინც და მაინც მდიდარი არ არის რეგიონი. ახალციხე ვალეს მონაკვეთზე მურა-ნახშირის საბადოები უკვე რამდენიმე წელია დაკონსერვებულია და მისი მოპოვება არ მიმდინარეობს.
გამაგიეროთ, როგორც გითხარით, რომ ეს რეგიონი არის ვულკანური წარმოშობის ქანებია, ტუფიდან დაწყებული ბაზალტი, ანდეზიტი, ქანები, რომელიც სამშენებლოდ და მოსაპირკეთებელ მასალად გამოიყენება. თვით დასახლებული პუნქტიც კი ბაკურიანის ანდეზიტი, სახელწოდება ცნობილია სწორედ ანდეზიტის მოპოვებით. ერთი სიტყვით არ არის მდიდარი მაისტამაით სასარგებლო წიაღისეულით, მაგრამ აქ ისეთი ბუნებრივი რესურსი, რითაც ის რეგიონი ზოგადად სამცხე-ჯავახეთი მთელ საქართველოში გამოირჩევა. სახნავსათესი სავარგულებით და სათიბსაძოვრებით გამორჩეული ჯავახეთი, სადაც კლიმატი საკმაოდ მკაცრია და ყოველთვის ზამთრის ტემპერატურა ნოლსქვევით ჩადის და -38 გრადუსი მაქსიმუმიც კი დაფიქსირებულია. განსაკუთრებით კარწახის ტბის მიდამოები დიახტა, როდესაც საუბრობთ სამცხე-ჯავახეთზე და მოსანახულებლად, აუცილებლად უნდა ვეცადოთ, რომ ეს რეგიონი შევისწავლოთ და შემდეგ მოვინახულოთ, როგორც კი მოახერხებთ. განვითარების პერსპექტივები საკმაოდ დიდი აქვს ამ რეგიონს, გარდა თავისი პრობლემებისა, ეს ეკოლოგიურია, დემოგრაფიულია და სოციალ-ეკონომიკურია. განვითარების პერსპექტივებში აუცილებლად უნდა მიუთითოთ, რომ ეს რეგიონი თავისი ტურისტულ-რეკრეაციული პოტენციალით ერთ-ერთი გამორჩეულია. სამრეწველო პროდუქციის წარმოება, როგორც ისიც მიმდინარეობს ამ რეგიონში და ბორჯომის წყლის ჩამოსხმა და მისი ექსპორტი საკმაოდ ეს არის მაღალმომგებიანი საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში. ბორჯომის გარდა ვახსენოთ, რომ აბასთუმანის კურორტი გაქვთ ადიგენში და ჩვენთვის ყველასათვის ცნობილი ბაკურიანი, ცემი, წაღვერი კურორტები, რომელიც უნდა მოინახულოთ, დაისვენოთ და რეკრეაციულ თვალსაზრისით გამოიყენოთ, მაგრამ ისტორიულ-გეოგრაფიული პროვინციებში არსებული არქიტექტურული ძეგლები ყველაზე მნიშვნელოვანია ამ რეგიონში. არ ვიცი, რით დავიწყოთ, ალბათ ვარძიით უნდა დავიწყოთ, ვარძია, რომელიც უფლისციხესავით და დავით გარეჯივით ქვაში გამოკვეთილი დიდი სამონასტრო კომპლექსია. ვარძიის გარდა ზარზმა და საფარა აუცილებლად უნდა მოინახულოთ, აუცილებლად ხერთვისისა და აწყურის ციხები, თმოგვის ციხე, როგორ შეიძლება არ ნახოთ, და თმოგთან მტკვრის ულამაზე ეს კანიონი, სადაც რომლის სიღრმეც სადღაც 500 მეტრი არის და ციცაბო ფერთობებით ეშვება მტკვრისაკენ. ერთ სიტყვით, ამ რეგიონში უამრავი რამე გაქვთ მოსანახულებელი და სასწაული. როგორც გითხარით, ეს რეგიონი საკმაოდ საინტერესოა, ბევრი რამის თქმა არის კიდევ აუცილებელი, მაგრამ იცით, ჩვენ დროის სიმცირის გამო დანარჩენი თუ შეიძლება სახელმძღვანელოებში წაიკითხეთ, კიდევ ერთხელ მასწავლებლებს გადაუგზავნეთ, ეს იქნება ისე პრობლემები და განვითარების პერსპექტივები თქვენი მიერ შესწავლილი რეგიონის და დაელოდეთ მასწავლებლის შეფასებასაც. რამდენიმე რეგიონის გავლის შემდეგ ისევ შემოგთავაზეთ კითხვებს და პატარა სამუშაოსაც შემდეგი გაკვეთილისათვის, როდესაც დავამთავრებთ აჭარასაც, სამცხე-ჯავახეთს და შიდა ქართლს, მე კიდევ მოგაწვდით კითხვებს, რომლის მიხედვითაც კიდევ ერთხელ იმუშავებთ. ჩვენ დღეს ამით დავასრულეთ. შემდეგი გაკვეთილისათვის აჭარაზე ვისაუბრებთ, აჭარის რეგიონს შევისწავლით. ნახვამდის.